45 დღეა მეორე შიმშილობის. წნევა უთამაშებს 140, 180 და ესო შიმშილობის 40 დღიდან ესია. მეც კი ვიცი, მეც ექიმი ვარ, მაგრამ ეგენი რომ არანაირ ზომებს არ ღებულობენ და ტყუილად ყავთ დატყვევებული ჩემი შვილი. აი წამოდით ახლა და როგორც გინდათ ისე იმოქმედეთ და შემიყვანეთ ჟურნალისტებს. ჩემი შვილი მაჩვენეთ. ჩვენ მოვითხოვთ, რომ ქალბატონი მანნა, რომელიც მოსულია დანის ციხესთან, შეუშან ცოტნესთან და ანახონ თითქმის მომოკდავი ვაჟიშვილი ქალბატონ მანნას. არ შეიძლება ასეთი დამოკიდებულება არც პოლიტვადიმებს, არც საერთოდ ადამიანებს მიმართ.